მაგალითად ეს იდეა მე მოვიფიქრე და ვიფიქრე, რომ წარგვეგინა იდეა საიდან წამოვიდა. მე ვთვლი, რომ ქართული ღვინო მოითხოვს, რომ მასთან იყო ძალიან დელიკატური და მასთან მიდგომა იყოს ძალიან განსხვავებული. ჩვენ ქალებს ეს ძალიან ლამაზად შეგვეძლია, ლამაზად წარვადგინოთ ის, რაც გვაქვს საუკეთესო და ხარისხიანი. ამიტომ მოვიფიქრე, რომ გაგვეთვალისწინებინა ქალებიც, რატომაც არა, ჩვენც ხო ვართ ღირსები იმისი, რომ კარგი კერძი დავამზადოს დიასახლისმა, შემდეგ აი ამ კერძთან ერთად, მეუღლესთან ერთად საღამოს მიირთვას ერთი ჯგირი და სრულიად სხვა დამოკიდებულება იყოს ღვინოსთან. მე საშტიკად ვებრძვი დამოკიდებულებას, როდესაც უკაცრავ და კრამიტებით და საშინელი რაღაცებით ღვინოს სვამენ. ეს არის ქართული ღვინის შეურაცხყოფა და მე მინდა რომ ჩვენ მივეჩვიოთ დელიკატურ დამოკიდებულებას, სრულიად სხვანაირ მიდგომას და საერთოდ ვთვლი, რომ ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯებს ვაკეთებთ. მეგონა რომ დიდ წინააღმდეგობას წავაწყდებოდი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ საქართველო უკვე მზადაა იმისთვის, რომ მიიღონ აი ასეთი ღვინოები. კომპანიაში ვმუშაობთ, დამაარსებელიც მე გახლავართ, მანანა ახვლედიანი. იდეის ავტორი. დიახ, იდეის ავტორი, მეპატრონე, დამფუძნებელი, ყველაფერი ასე ვთქვათ. და ჩემთან ერთად მუშაობენ აი ეს ახალ ქალბატონები, ყველანი ერთად გაგვაერთიანა აი ამ ღვინის სიყვარულმა და ღვინის სიყვარული ნიშნავს ჩვენთვის, ქართველებისთვის სამშობლოს სიყვარულს, ჩვენ სიამაყეს და ყველაფერ იმას, რაც საქართველოსთანაა დაკავშირებული. ტიპაჟი აქ არის საფერავი, თავკვერი არის ისევ ერთ-ერთი ქართული ჯიში და ძალიან ცოტა დავამატეთ კაბერნე სოვინიონ, რომ ცოტა სირბილე მისცეს და არ იყოს ეს ისეთი რთულად დასალევი და მძიმედ დასალევი, რომ ჩვენ გაგვიჭირდეს. ამ ღვინის სახელწოდება? ამ ღვინის სახელწოდება ქართულად სახალისო და ინგლისურად ქოქიტი, იმიტომ რომ რუსულად კაკეტკა. ცოტა გავიპრაჭოთ, ცოტა რომ დავლებთ და მოვალთ იმ ხასიათზე, რომ ეს ღვინო არის გათვლილი სწორედ იმაზე, რომ ბევრი არ დავლიოთ. ღვინო არის ჯანმრთელობა და სილამაზე. საახალწლოდ ჩამოასხა ეს ღვინოები. კარგი ფეხიც დაებედა. პირველი ღვინოა ქართულ სივრცეში, რომელიც ეგრევე გავიდა ევროპაში ექსპორტზე. ერთადერთი მიზანი, რომელიც გვამოძრავებდა და ამოძრავებდა ქალბატონ მანანას, ის იყო, გვინდოდა რომ მსოფლიოსთვის დაგვენახებინა ქართველი ქალის თვალით დანახული ქართული ღვინო და საქართველოს გარეთ ჩვენი ქართული ღვინო. ისეთი, როგორიც ჩვენ ქალები ვხედავ და ქალებს მიგვაჩნია, რომ ესეთი უნდა იყოს ქართული ღვინო. Pretty woman, I couldn't help but see. Pretty woman.